გადაცდებში გონის სტუდენტებს და სხვა სკოლის წარმომადგენლებს. ადამიანი ეთქვის როლს. სკოლა გონის დირექციის თხოვნით ჩვენ ჩავატარეთ პროექტის სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭოს პრეზენტაცია სკოლის მოსწავლეებთან. 9-12 კლასის მოსწავლეები გვესწრებოდნენ პრეზენტაციას. ჩვენ მივაწოდეთ დეტალური ინფორმაცია, თუ რა ეტაპზე არის ამ წუთებში პროექტი, თუ რა არის მისი მიზანი, მისი ამოცანები, რაც ემსახურება ზოგადად ეს პროექტი თავისი შინაარსით. ვისარგებლებ მომენტი და მადლობაც გადავხდით დირექციას, რათა გვთხოვა, რომ მისი სკოლის მოსწავლეებისთვის მიგვეწოდებინა აღნიშნული პროექტის შესახებ დეტალური ინფორმაცია. დღეისათვის მოსწავლეთა სამოქალაქო შეგნება და სამოქალაქო განათლება ნებისმიერი საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის არის პრიორიტეტული მიმართულება. ამდენად აქცენტი უნდა გააკეთდეს ყველა სკოლაში ამ მიმართულებით, რათა ჩვენ მივიღოთ ტოლერანტი მოქალაქე, რომელსაც ძალიან მაღალი სამოქალაქო შეგნება ექნება. სამართლებრივი განათლების კუთხით მუშაობა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია, ამიტომ მე მივესალმები ასეთ პროექტებში სკოლების ჩართვას. მოხარული ვარ, რომ დღეს სკოლის მოსწავლეებმა მოისმინეს პრეზენტაცია პროექტის მიმდინარეობის შესახებ და იმედი მაქვს სურვილს გამოთქვამენ ამ პროექტში აქტიურად ჩართულობისთვის და მზაობა ამისა უკვე გამოჩნდა დღეს.